ჩვენმა მაყურებელმა ჩვენი გადაცემიდან დაიგო და ნათლად დაინახა, რომ შაქრის და მარილის გამოყენება ჩვენს საკვებ რაციონში მაქსიმალურად უნდა შევამციროთ, თუ სრულად არ ამოვიღებთ, შევამციროთ მაინც. რადგანაც მოგვჭა ამდენი შაქარი და მარილი სახლში, ვიფიქრე, როგორ შეიძლება ეს პროდუქტები მისი პირვანდელი დანიშნულებისგან განსხვავებით, ცოტა არატრადიციული გამოყენებით შევთავაზოთ ჩვენს მაყურებელს. გვაქვს რაღაცნაირი იდეა? მორჩენილი შაქარი, მორჩენილი მარილი, რაც შეიძლება რომ ვაქციოთ? მოდით დავიწყოთ შაქრით, ანუ რა დანიშნულებით შეიძლება ხო გამოვიყენოთ შაქარი. ძალიან საინტერესოა. შაქარი შეგიძლიათ გამოვიყენოთ პურის შესანახად. მთავარი ჩვენი პრობლემა რა არის? პური ძველდება. მაცივარი ვიცოდი ალტერნატივა. შაქარი ნაურო გრაუ. მაცივარი იყო ოჩახი, კარგი ალტერნატივაა, მაგრამ თურმე შაქრის გამოყენებაც შეიძლება თიკა ამისთვის, ისე რომ შაქრის ჭამა არ მოგვიწევს. ხო, ეხლა ვიფიქრე, თუ უნდა მოვაყარო გარედან თქო, ხო დამიტკბა. არა. თქო დააბა. არა, ეგრე არა. ავიღოთ კონტეინერი და ჩავდოთ პური ან პურის ნაჭრები, რაც მორჩენილი გვაქვს კონტეინერში. ვერაფრით ვერ ხვდები სადმიტი ხარ. და შემდეგ რამოდენიმე ნატეხი შაქარი. აა, ნატეხი შაქარი. ნატეხი არ. ხო, ხო, რომ მოვაყაროთ, ესე არ გამოვა. შეგვიძლია რამოდენიმე ნატეხი ჩავდოთ კონტეინერში. და კონტეინერს ჭიდროთ, დავაფაროთ თავი. აა, ვერ ხვდები სადმე ვიდიარ. სინესტე შეიწოვს, მაგრამ სინესტე ხო არ ახმობს. მაინც ვერ მიხვდი რა სიზავს მაგ შაქარი. თუ გაგიგია რომ სხვა სხვა პროდუქტებს ხმარობენ ხოლმე სინესტის შესაძლოა, ხო? ხო, მართალია. ამ შემთხვევაში შაქარიც შეიწოვს იმ გარემოში არსებულ სინესტეს, მშრალ გარემოში მოხვდება და შესაძლოა. სოკო არ გაუჩდება? არა, არაფერი არ გაუჩდება, არც ობი გაუჩდება, იმიტომ რომ ზუსტად ობიც და სოკოც იმიტომ უჩდება, რომ არის სინესტე და ამ სინესტის გამო ჩდება სოკო და ობი. შეიძლება წარმოუდგენელიც იყოს ჩვენთვის, მაგრამ პური შეიძლება ერთი კვირის შემდეგაც, ოღონდ ეს კონტეინერი კარგად უნდა იყოს დახურული, არ უნდა იყოს მასში ჰაერი, არ უნდა ჰაერის ცვალებადობა არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა. ერთი კვირი თუ სადმე მივდივარ და პური გვაქვს ნაყიდი, შეგვენახება და გვხვდება. თუმცა მე გეთახმე მაცივრის ვერსიაც არის. პირი და ფუმფულა და გვხვდება? კი. აი თიკა ნახე, ერთი კვირა არა, მაგრამ 3 დღის წინ დავიწყეთ ამ ექსპერიმენტის ჩატარება და შესაძლებლად მოგიმზადე. ეხლა ნახოთ. ოღონდ ეხლა ცოტა მეშინოდა რომ არ გამომივიდეს, მე თაკი 3 ნაჭერი ჩავდები და კიდე 6 ჩავაგდე ეს. ნატეხები ხო? ეხლა გეტყვი, ეს ნახე როგორ დასკადა და დაიბზარა. ზედაპირი ცოტა გაუ. აბა ამას მოკიდე ხელი. ვა მე სუფრო. რბილია ხო რაღაცნაირი. კი, კი, მომეცია ფაისეთ. კი. იგივე რაირი თუ არა? ანუ არაფერი. ფუმფულა და რბილი ხო რაღაცნაირი. ოჩახ, შვენიერი იდეა შაქრის გამოყენებისთვის ალტერნატიული ვარიანტი. ას შევჭამოთ, უბრალოდ პური შევინარჩუნოთ. ნამდვილად. პირვანდელ მდგომარეობაში. ოღონდ კარგად უნდა დააფაროთ. ეს ერთი დავასაქმეთ შაქარი. კიდერით დავასაქმოთ. თიკა გაგიკვირდება და შაქარი ასევე გამოგვადგება დაფუკული პირის ღრუს მოსარჩენად. აი ვქოთ ეს რაღაცა. არა, ეს არ ვიცი რა უნდა ვქნა ხოლმე ეს. წელი ჩაი, წელი ყავა, წელი ჩაი. წვნიანიც მათ შორის ოქჯე. ავიღებთ ერთ კოვ შაქარს, ჩავიგუბებ პირის ღრუში. არ გადამაყენებთ. გავაყონებთ, სანამ ის არ გაიწოვება, გაწოვასთან ერთად წვაც გაქრება. ტკივილის აღქმა საგზნობლად მცირდება ასეთ დროს. შესანიშნავია, არც ვიცოდი, არც გამეგონა აქამდე. ახლა ხო გაიგეთ? რა თქმა უნდა, ამიტომ ვუყურებ ყოველ შაბათს და ყოველ კვირას, კი არ ვტოვებ. მე კიდე ერთ სახალისოს გეტყვი კიდე და შენ გამოგადგება თიკა. აბა. ნახე, ტუჩ საცხი მოვიტანე. იახ. და რა შუაშია ხო ტუჩ საცხი? ანუ დილით რო ადგები და რო წაისმენ ტუჩ საცხს. იახ. შემდეგ აიღებ შაქარს, დაიყრი ტუჩებზე. მართა გეონი. და მეკრება მე ხოშ-ხოშა ტუჩები არა? მე რომ უნდა ნუ ეხლა ცოტა უხერხულია ეხლა რომ ისვია რა ხრიდან გამომივა? აი შეგილია. კაი. კი. წავისი დილას. ხო, წაისვი. შემდეგ დაიყრი შაქარს. როგორ დაიყარო შაქარს? თითით ესე დაიყარე. თუ კიდე მე დაგაყლე. 10 წამი გაიჩერე თიკა, ნუ იდგე რა არ დაჭირდება და. ო, ოდნავ რო მასაკნას, რო სინესტეა. ამასობა შემილია ხაბაბისთვის ვარდი შემიქვეკეთო. მართალი ხარ? ჟირაფი, ჟირაფი. გახსოვს ხო ჟირაფი? აკოცე ჟირაფს.
შეგიძლია 10 წამის შემდეგ ნახე რა ლამაზია. რა? ენით უნდა მოიშორო ახლა, ენით. და ამის შემდეგ შენი ტუჩსაცხი გაცილებით უფრო დიდხანს გაძლევს ვიდრე ჩეულებრივი. კარამელის და ჩემი ტუჩები? კი, ნამდვილად. ძალიან კარგი. ლევან, საიდან იცი ეს ხრიკი მითხარი ახლა? ანუ შაქარი ტუჩებთან რომ ტუჩის საცხის ეფექტს ახანგრძლივს მე ეგეთი არაფერი. ბაჭიო სოციალურ ქსელში ვნახე და იმიტომ აი რა არის სოციალური ქსელი. მოდი ტიკა გადავიდეთ ჩაქრიდან მარილს. გადავიდეთ. ტიკა ტყავას როსვამ. ჰმმ. წარეგემო დაყვება ხოლმე? იმიტომ რომ ტყავას უშაქროთ რომ წარეგემო. ანუ შენ მოგწონს. მე არ მომწონს და რას ვაკეთებ ძი? უბრალოდ ერთი ციყვი მარილი უნდა ჩავყარო ტყავაში რომ ეს წარეგემო დაკარგოს ყავა. მარილი ბლოკავს სიმწარის გამომწვევ მოლეკულებს. აღრჩულიდან გამომდინარე უკვე ვეღარ აღწევენ ჩვენი ენის რეცეპტორებამდე. ვისაც არ მოწონს ჩემსავით წარე ყავის გემო შეიძლება ეს მეთოდი გამოიყენოს. ლევან, სად იყავი წლების წინ მე რო ყავის და ლევას ვიწყებდი და მომწონდა ეს რო შეხვისავდი და მე გემო არ მომწონდა ზუსტად მაქსიმ წარის გამო, ესე იგი ლიმონი, შაქარი ცოტა, შაქარი ბევრი, შაქარი ძალიან ბევრი. რამდენი ვარიანტი არ ვსინჯი ამ სიმწარის დასაკარგად და მაინც ამოსულიყავი გოგო მე ფოჩი. არ მივიდი ყავის სიყვარულამდე, ეს მარილი არც მიფიქრე რომ გავამეყენო. მე შემიძლია გავაგზავნო მარილის ეფექტურობა ამ შემთხვევაში. აი ნახე დაჭრილი ხილი ბერჯი ქონია ხომ რომ დაგჭენია და აღარ გვინდა რომ ივირთვათ. და იგი შავდება. კი, ცოტა შავახული. ნუ ფერსის ის ყოველ შემთხვევაში. აქ რისი გაკეთება შეგვიძლია? ერთი ჩაის კოვზი მარილი გავხსნათ ერთ ჭიქა წყალში და ეს დარჩენილი ხილი ჩავდოთ ამ მარილიან წყალში. აი გაიკვირდება, მაგრამ რეალურად არა, ეს მარილი არ არის, ის არის მარილი, მომაწყდელევან მარილი ჯერ. აჰა. აი კი, მეტი არც არის. წყალსაც დავასხამ. ნუ დაახლოებით ერთი ჭიქა. ო, მე მოურიოთ, რომ მაინც გასავდეს. კი ბატონო. და მოდი ახლა ეს შელახული ვაშლი აღარ ჩავალაგოთ, მოდი ახალი გავჭრათ. ეს აღარ გათეთრდება და ის ამას ჩემი მეთოდს გაჩვენებთ. ჩემი მეთოდი თუ გავაკეთე. აი მარტო ეს გათეთრებს. აი ესე შევიყურე. აი ვიცი ახალი ვაშლი. ესე ვატყობ ჩემ შვილებს ხოლმე. ძველთან. აი ეხა დაგიჭერი ამ წუთას. მაგრამ უარ მოვატყუოთ არავინ ახე? ჰა? ჩვენიერია. აი ხა შეგილე ჩა. სამეგრელოდან. შეგვიძლია ასევე. არ მოვატყუოთ არავინ და არც თავი მოვიტყუოთ, რომ ვითომ ეხლა დავჭერით ვაშლი და უბრალოდ ჩავაწყო. და შეგვიძლია რომ ეს და არ დამლაშდება ვაშლი? კი, არ შეიძლება რომ ეს ეხლა მარილიან წყალში დატოვო ესე. მე გეუბნები რომ 5 წუთი ჩა. არა, 5 წუთი ჩაალაგებ. ანუ და მე შეგილია 2 დღის განმავლობაში არ შეიცვლის ფერს. უბრალოდ 5 წუთიანი აბაზა. მაყურებელს თქო ცადოს სახში, მე არ მიცდია. და ნუ ესე ახლა რომ მიხვალცე მეც ვცდი უბრალოდ არ მიცდი არასდროს. ანუ არ შეიწოვს ხო? არ შეიწოვს. არ შეიწოვს. რატო ხდება ასე მომიყევილე მან? ახსნა შემდეგნაირი არის ჰაერზე ხილი და განსაკუთრებით ვაშლი ფერსის ცვლის ოქსიდაციის ხარზე. მას ხო რკინა აქვს. როგორც რკინა იჟანგება, ვაშლიც ნჭერეთ შესაბამისად იჟანგება. ამიტომ მარილი ნატრი ქლორია შესაბამისად ის წარმოქმნის ბარიერს, რომელიც ხელს უშლის ჰაერს, რომ პირდაპირ მოხვდეს და შევიდეს რეაქციაში აი ამ რკინასთან, რომელსაც შეიცავს ვაშლი. ამიტომ ხილი ინარჩუნებს თავის ციტეთრეს, არ იჟანგება. ახლა ტიკა მინდა გითხრა რომ ასევე მარილი გამოიყენება, გაგიკვირდება და ღვინის ჩასაციებლად. ანუ თუ გინდა რომ ღვინო მალე გავაციოთ, ვიღებთ რა თქმა უნდა ყინულს, დებთ ყინულებში და მაგრამ დებელოდებით გაციებას. დებელოდებით გაციებას. თუ ამ ყინულებს დავამატებთ ლევან წყალს. დიახ. ამ წყალში ჩავყრით მარილს. მარილი ამცირებს წყლის გაყინვის ტემპერატურას. წყალი ისე ცივდება, რომ არ იყინება. ნახე როგორ გაცივდა და ღვინის გაციების პროცესს აჩქარებს. ანუ ამითი უბრალოდ წყალსაც გავაციე? ხვარი რომ ბოთლის წყალი გინდა, როცა გაცივდა, იგივე მეთოდი გამომადგება. ტიკა, ზოგადად მარილიანი წყალი ხომ არ იყინება 0 გრადუსზე. იყინება მინუს იმის მიხედვით რამდენი მარილი აქვს, ხო? მინუს რაღაცაზე. შესაბამისად, როდესაც ყინულს ჩააგდებ, ეს წყალიც ცივდება და
0 градусამდე კი არა, უფრო ნაკლებზე ჩადის. აა, უფრო ნაკლებზე ჩადის. უფრო ნაკლებზე, ანუ ის რადგანაც მარილიანია, შესაბამისად მარილიანი წყალი იყინება მინუს 5-ზე, მაგალითად, მინუს 6-ზე. შესაბამისად, ყინული რო არის შიგნით, ეს წყალი უფრო ცივია, ვიდრე ნორმალური ჩვეულებრივი წყალი იქნებოდა და შესაბამისად სითხეც უფრო ადვილად ედება ღვინის ფოთს, ვიდრე ყინულები ცალცალკე. ძალიან დიდი მადლობა. მინდა გითხრა დღევანდელი რჩევებისთვის, საერთოდ არ მიფიქრია, რომ მარილი რამის გასაცივებლად გამომადგენდა, მხოლოდ საკვების გემოვნური თვისებების შესაძლებლად ვიცოდი რომ არსებობდა. და ჰა ყურის ტკივილის დროს რო გაათბობდი და ის ტომსიკით მიადებდი ბავშვს, ამის გამოყენებისა ვიცოდი მხოლოდ. თუმცა აგერ ბატონო, სულ სხვა მიზნებით გამოიყენეთ ჩაქარის და მარილის და მართლაც ლევანმა როგორც გირჩია, უნდა ცადოთ ვაშლის ასეთი ტიპით შენარჩუნება თავისი პირვანდელი სახის. მადლობას გიხდით დღევანდელი რჩევებისთვის. ერთგვარი ექსპერიმენტები გამოგვივიდა ბოლოსკენ, თუმცა რადგანაც ნამდვილი ექიმები ამბობენ, რომ ამართლებს ეს ექსპერიმენტები, რატომაც არა, უნდა ვცადო. პურის შენახვასთან დაკავშირებით გნებავთ, ხილის თუ ყავის მწარე გემოს დათქუნვა თუ აგერ ეს კარამელიზებული ტუშები, რომლითაც ვასრულებთ დღევანდელ გადაცემას. მადლობთ, რომ მირჩეოთ ნამდვილ ექიმებს. ერთმანეთს შეხვდებით შაბათს, რამდენიმე დღეში. შაბათამდე. ნახვა.